Ceglebi sa gorelo istoriul rezidenția și gușin Charles Aznauris Varsclavi Gaxnes. Ra tanha gada i hada martulma gundma somhurit armășobis prangi mamgărli sa halțiha și ceasa guanat. Carțelebul informații Aznauris concert în ahevari milioni dolari dacida. Este prisimartle sa nahlos unda i cosrat gan Aznauris i give hangzilobis concert și Moscow și beurat meti și vidas ormuz de atiata si euro acusarebuli. Tu Aznauris honorare și sculturi samistrom biugeci tulebe vigana horțiela, mașine spaptiți în asarcenota administrațiului resursis gamucanevit qualificirdeba. Ახალციხის რაბათის ტერიტორიაზე შარლ აზნავურის ვარსკვლავის გახსნა და ხელისუფლების მიერ ჩატარებული ღონისძიების დაფინანსება თავდაპირველად სომხურ და აზერბაიჯანულ სათვისტომოთა წარმომადგენლებმა გააპროტესტეს. როგორც სომხელს გუშინ ბედნიერი დღე მქონდა აზნაური უნახე, თუმცა დასანანიანო ზოგიერთი პოლიტიკოსი აზნაურის გამოყენება ცდილობს. ჩემი თვალით ვიხილეთ, თუ როგორ ადგენდნენ მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენლების სიას, თუ ვინ უნდა შეხვედრო და აზნაურს. Господин Амазнаур. Რა თქმა უნდა, იქნება მასაღებული როგორც ჩვენთვის არის ცნობილი ძალიან დიდი თანხა, როგორც ეძახენ 9 მილიონზე მეტი დოლარიო და ეს რა თქმა უნდა რისთვის ჭირდება ამ ხელისუფლებას. Შარლ აზნავურის მონაწილეობით გამართული ღონისძიების დაფინანსების ფაქტს არ უარყოფენ მართველი გუნდის წარმომადგენლებიც. მე ვფიქრობ, რომ შეიძლება აქედან იყოს, შეიძლება სხვა ფონდიდან იყოს. ჯობია, რომ კულტურის სამინისტროსთან გადაწყვეტ. არასამთავრობო ორგანიზაცია მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარის არნოლდ სტეფანიანის განცხადებით, შარლ აზნავურის მონაწილეობით გამართული ღონისძიება შესაძლოა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ნიშნებს შეიცავდეს. შარლ აზნავურთან შეხვედრაზე და კონცერტზე ძირითადად იყვნენ დაპატიჟებულები ის ადამიანები, რომლებიც აქტიურად უჭერენ მხარს მართველ პარტიას. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი არ იყო გათვლილი ესეთი ტიპის კონცერტზე. Სამწუხაროდ მიმართ ეთქვა შესაბამის სტრუქტურებს, ჯერჯერობით პასუხი არ ვაუ. ოფიციალურ წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში არ შეიძლება ახალი ტიპის სოციალური პროექტების ინიცირება სახელმწიფო ბიუჯეტში ან ამ მიმართულებით ცვლილებების განხორციელება. განხორციელდა თუ არა ცვლილებები ბიუჯეტში შარლ აზნავურის მონაწილეობით კონცერტის ჩასატარებლად. ამის შესახებ კულტურის სამინისტროში კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ.